კეთრიბებისთვის 2024 წელი წლის დასაწყისი, როცა პლუტონი გადავა მერწყულის ზოდიაქოს ნიშანი პირველ დეკადაში, დაბადებულებს ძალიან ძლიერი გარდაქმნის წინაშე დაგაყენებთ, ხოლო თებერვალში უფრო მეტად გააქტიურებს ურთიერთობების, ფინანსების, საქმიანი საკითხების მნიშვნელოვან თემებს, ტრანსფორმაციას, ცვლილებებს, ბევრი ენერგიის დახარჯვის ხარჯზე მოგიწევთ ეს ქმედება და კარგიც არის, თუ მთელი ენერგიულობით ჩაერთვებით ამ საკითხებში. ასევე ცვლილებებს შემოიტანთ ფინანსებში, ურთიერთობებში, ბიზნეს საკითხებში. დაბნელებები კი თქვენს კარიერას, ოჯახის თემებს, ურთიერთობებს შეეხება. ეცადეთ ეს პერიოდი დაძაბულობისგან გამოხვიდეთ, უფრო გონივრულად იმოქმედოთ, მაგრამ ეს პერიოდი დაგეხმარებათ კარიერაში, ავტორიტეტის ზრდაში, თქვენი თავის წარმოჩენის კუთხით გახვიდეთ ასპარეზზე. მთავარია სწორად შეცვლა იმ სიტუაციების, რომელიც თქვენთვის ასე ძალიან აქტიურ და მნიშვნელოვანი იქნება. იუპიტერის შეერთება კუროში შემოიყვანს ახალ ადამიანებს თქვენთან, გაეცნობით ახალ კულტურას, ახალ ადამიანებს, გააფართოებთ უფრო მეტად თქვენს ჰორიზონტ უცხოელ პარტნიორებთან, ხოლო როცა ტყუპებში გადავა იუპიტერი მაისის თვიდან, მეტად ჩაუღრმავდით საკუთარ თავს, ცოდნა შესაძლოა ზოგიერთი თქვენგანი დაინტერესდეს დაფარული და საიდუმლო ცოდნით, მოაჩინოთ საკუთარ თავში უნარები, ასევე კარგი იქნება ემიგრაცია, ან ზოგიერთი თქვენგანი დაუბრუნდეს პირიქით სამშობლოს. ზოგიერთთან შესაძლოა გააქტიურდეს ჯანმრთელობის საკითხები. ლომებისთვის 2024 წელი, ეს წელი გამოგზაურებთ ძალიან განსხვავებულად, რაც აქამდე აქტუალური იყო თქვენთვის. იცვლება ცვლილებები ყველა დონეზე, განსაკუთრებით ურთიერთობებში, შემოიყვანს თქვენ ცხოვრებაში ახალ საინტერესო ადამიანებს, რაც ამ წელს თავდება თქვენ ცხოვრებაში, ეს არ უნდა არსებობდეს, რადგან ეს თქვენთვის ხელისშემწყვილია, ამიტომ ინერვიულებთ, ხოლო ეს წელი ახლის აღმოცენებას შეუწყობს ხელს. წელი გაძლევს შესაძლებლობებს მეტად დააბალანსოთ სიტუაციები, მაგრამ ურანის დგომა კუროში არ მოგცემთ მოსვენებას, მუდმივად განახლებისკენ გიბიძებს, რაც თქვენთვის ცოტა არაკომფორტულია, მაგრამ ეს იქნება სიახლეების პერიოდი. როგორც თქვენს მიზნებთან, სამსახურთან, კარიერასთან. დაბნელებები კი გაძლევთ სოციალურ საკითხებში თქვენი მისიის შესრულებას და შესაძლებლობებს ამისლას, ახალი საქმიანი კუთხით მოგზაურობები უცხო პარტნიორებთან, მოლაპარაკება, უცხო კულტურის გაცნობა, სწავლის კუთხით გაფართოება, ეს წელი მოაგვაროთ თქვენი ფინანსური პრობლემები და გეძლევათ ამის შანსები და შესაძლებლობები, რომ თქვენი ფინანსური მდგომარეობა უკეთესობისკენ წაიყვანოთ, მეტი პასუხისმგებლობით მიუდეგით თქვენს ბიზნეს საკითხებს. მაისიდან კიდე, როცა ტყუპებში გადავა იუპიტერი, მოგეცემათ საშუალება არჩევანის გაფართოების, უფრო მეტად საზოგადოებაში, განახორციელოთ თქვენი ახალი იდეები, მეტი ოპტიმიზმით ჩაერთოთ ერთიან საქმეში. ხოლო როდესაც ретроградული მარსი თქვენს ნიშანში წლის ბოლოს და რეტროვდება და პლუტონთან გააკეთებს ოპოზიციას, ამში გაიძულებთ კიდევ ერთხელ გადახედოთ თქვენს ურთიერთობებს, როგორც პარტნიორულ, ასე საქმიანს. 2025 წლისთვის მეტად დარწმუნებული იყოთ საკუთარ თავში და უფრო მეტი შესაძლებლობებით იაქტიუროთ. ქალწულებისთვის, როგორც ყველა ზოდიაქოს ნიშნებისთვის, თქვენთვისაც ცვლილებების პერიოდი იწყება. ვერ ვიტყვი, ადვილი წელი იქნება, რადგან თქვენს ოპოზიციურ ნიშანში სატურნი და ნეპტუნი ბევრ ხელშემძღელ ფაქტორებს წამოწევს, მაგრამ ამტანი ნიშანი ხართ და ესეც ერთგვარი გამოცდა იქნება თქვენთვის. პლუტონიც თქვენს ყოველდღიურობას მთლიანად შეცვლის, შესაძლებელია მოგიწიოთ თავიდან ყველაფრის დაწყება, გაიძულებთ ძველი სამსახურის დატოვებას და ახალ ცვლილებებს, ყურადღებად მიაქციეთ ამ პერიოდზე აუცილებლად ჯანმრთელობას. ემოციურად დაძაბული პერიოდი შესაძლებელია იყოს, მაგრამ აუცილებლად გადალახავთ. სასურველია კვება დაარეგულიროთ, მიხედოთ თქვენ ჯანმრთელობას, ცვლილებები შემოიტანოთ თქვენს ყოველდღიურ და საყოფაცხოვრებო საკითხებში. პრობლემები, რომელიც წამოიწევა, კარგია თვითონ შეცვალოთ, რადგან არ გაიძულოთ პლუტონის გადასვლა და არ იყოს ეს თქვენთვის მტკივნეული. ეს გეხებათ პირველ დეკადაში დაბადებულ ქალწულებს. ხოლო მაისამდე კუროში იუპიტერი გაძლევს შანსებს, შესაძლებლობებს მოაგვაროთ ყველა დაწყებული საქმეები, ან ჩაუყაროთ საფუძველი ახალს. დაბნელებები კი თქვენს ფინანსურ საკითხებს შეეხება. ბევრ თქვენგანს დიდი ფულის შოვნის
შესაძლებლობებიც გეც დიდი ფულის შოვნაში შეგეწყობა თხელი, შემოიყვანს ბიზნეს პარტნიორებს, საქმიან პარტნიორებს, რომელსაც შეუძლია მომგებიანი აღმოჩნდეს ეს პერიოდი თქვენთვის, მაგრამ ძალიან დიდი მოთმენის და პასუხისმგებლობის ფონზე, რადგან გაითვალისწინეთ, რომ თქვენს მოპირდაპირედ დგას ასევე სატურნი, რომელიც არის პასუხისმგებლობის დაბრკოლებების სტრუქტურირების პლანეტა და ამ ყველაფრის გათვალისწინება აუცილებლად მოგიწევთ. განსაკუთრებით მარტის დაბნელება, ფრთხილად იყავით საქმიან პარტნიორებთან, ეცადეთ ნუ მიიღებთ ექსტრემალურ გადაწყვეტილებებს, ყველა ნაბიჯი უნდა იყოს გათვლილი, რომ შედეგებზე აუცილებლად გახვიდეთ. მოერიდეთ ამ პერიოდში დანაკარგებსაც, ზოგიერთ თქვენგანს ამის ალბათობებით შეიძლება ქონდეს. თქვენს ურთიერთობასაც მიაქციეთ ყურადღება, მოგიწევთ გადაფასება, გადამოწმება, ხელი შემთხვევითი სიტუაციების გაშვება. მაისში, როცა იუპიტერი გადადის ტყუპებში, ცვლილებებს შემოიტანს სამსახურებს, სამსახურეობრივ საკითხებში, თქვენს მიზნებში, ოჯახში. კარგია, თუ ბევრ ენერგიას ჩადებთ და გამოიყენებთ აქტიურობისთვის ამ პერიოდს, რადგან ეს ენერგია აუცილებლად უნდა დაიხარჯოს სწორად, რადგან არ მოხდეს კამათი და დაპირისპირება და გაზვიადება და პრობლემების გაბევრება შეეწყობა ხელი.